საქართველოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი საქართველოშია. მედლინ მუნმა ოფიციალური ვიზიტის პირველ დღეს შეხვედრების საკანონმდებლო ორგანოში გამართა. მაღალი რანგის სტუმარი საპარლამენტო ფრაქციის წევრებს შეხვდა. ბრიტანელი პოლიტიკოსის ვიზიტი პოლიტიკოსებმა შეაფასეს. ნაციონალური მოძრაობის წევრი გიგა შუშანია მიიჩნევს, რომ საქართველო ნატოს წევრობასთან ახლა უფრო შორსაა, ვიდრე რამდენიმე წლის წინ. და საერთაშორისო პარტნიორების მესიჯები ხელისუფლების მიმართ მკვეთრად კრიტიკულია. დასავლეთი კარგად ხვდება უკვე დიდი ხანია, რომ ბიძნაევანიშვილმა გადაკვეთა წითელი ხაზები დემოკრატიის მიმართულებით, განსაკუთრებით გახარიას დანიშვნა და რუსული კაბინეტის დანიშვნა ბოლოში ღიად მიუხედავად საერთაშორისო პარტნიორობის წინააღმდეგებისა, ეს იყო ბოლო წითელი ხაზი. მით უფრო გაიზრდება, რა თქმა უნდა, რანგი ამ ჩინოვნიკებისა, რომლებიც ძალიან მკვეთრი მესიჯები ჩამოდიან ივანიშვილის გასაფრთხილებლად, იმისათვის, რომ ამ ადამიანმა სასამართლო დაასამარა. ჩვენ კარგად ვნახეთ, რომ შიდა დემოკრატიის მიმართულებით აბსოლუტურად დახია უკან და შეაჩერა ყველა პროექტი და ჩვენ უფრო შორსა ვართ დღეს ნატოსთან, ვიდრე ვიყავით 2012 წელს გაცილებით შორს. და რაც მთავარია, კიდევ გახარიასა და მისი აემ რუსული მთავრობის დანიშნვით კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იყო სიგნალი დასავლეთისათვის, რომ ბიზინა ივანიშვილის ვექტორები ისვლება და პასუხიც იქნება ადეკვატური, როგორც ქართული საზოგადოების, ისევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების. მნიშვნელოვანი ვიზიტი, რომელიც ნატოში ინტეგრაციის გზაზე არსებითი მნიშვნელობისაა. ასე აფასებს ევროპული საქართველოს წევრი კოტერატიანი ნატოს ასამბლეის პრეზიდენტის ვიზიტს. ის ასევე დასავლური ღირებულებებით გათვალისწინებულ პრინციპებზეც ამახვილებს ყურადღებას. სწორედ ნატოში არის ის გასაღები დაკარგული ტერიტორიების, ნატოში არის საქართველოს ეკონომიკური და პოლიტიკური სიძლიერე, რამდენადაც ძლიერად იქნება ქვეყანა, იმდენად მიმზიდველი იქნება ეს ქვეყანა, არა მარტო ხელი ინვესტორებისთვის, არამედ ჩვენი მეგობარი, ჩვენი მოძმეოსი და აფხაზი ხალხისთვის. და სწორედ ეს არის უსაფრთხო დაბრუნების ერთ-ერთი გზა ნატოში, ინტეგრაცია, რომელიც ქართული ხალხის მისწრაფება არის, არაერთხელ გამოხატა ქართულმა ხალხმა ეს. და მთავარი მესიჯები რაც არის ამასთან დაკავშირებით, რაც ავალდებულებს ნებისმიერ ხელისუფლებას საქართველოში, ეს არის დაიცვას ის პრინციპები, რომელიც არის დასავლური ღირებულებები დეკლარირებული, რომელიც არის საქართველოს ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში, რომელსაც ყოველდღიურად არღვევს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, ბიზნესზე ზეწოლით, სასამართლოზე ზეწოლით, პოლიტიკურ პარტიებზე ზეწოლით, პრესა და ტელევიზიაზე ზეწოლით. და აი ამ პირობებში, როდესაც ასეთი მდგომარეობაა ქვეყანაში, ჩვენ ნაკლებად ამ ხელისუფლების პირობებში ნაკლებად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ქვეყანა წავა წინ ევროპისკენ და ნატოსკენ. და ვფიქრობ, რომ ამ ხელისუფლების თითოეული დღე ჩვენ გვაშორებს ევროპას და ნატოს. ნატოს ასამბლეის წევრის ვიზიტის მნიშვნელობაზე ამახვილებს ყურადღებას ქართული ოცნების წევრი ირაკლი შენგელია. მისი თქმით, მაღალი რანგის პოლიტიკოსების ვიზიტი საქართველოში მათი მხრიდან მკაფიო მხარდაჭერის დასტურია ნატოში ინტეგრაციის გზაზე. ნატოში ინტეგრაციის გზაზე ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის წევრების, ასევე ქალბატონი თავმჯდომარის ვიზიტი ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ჩვენი ხელისუფლება ვიცით, რომ რეფორმირების პროცესს ახორციელებს წარმატებით. 2014 წელს ჩვენ ჰქონდა უელსის სამიტზე მიღებული ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, რომლის პუნქტების შესრულებაც პირდაპირ მნიშვნელობით აისახება ჩვენი სტანდარტების, ასე რომ ვთქვათ, ამაღლებაზე სამხედრო თავისუფლების მიმართულებით, ასევე პოლიტიკური მხარდაჭერის მიმართულებით. ჩვენ ამ პროცესში გვაქვს კაფიო მხარდაჭერა ქალბატონი მუნის მხრიდან, ასევე ნატოს წევრი ქვეყნების მხრიდან, და ვფიქრობ, რომ ეს პროცესი ხელშეუწყობს, რა თქმა უნდა, ჩვენს სწრაფას ნატოში ინტეგრაციის გზას. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში მედლინ მუნი საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებს ესტუმრა. პარალელურად დაგეგმილია სხვადასხვა მაღალი დონის შეხვედრები.